Ჩვენ ისე ვბრუნდებით 360 გრადუსის სტუდიაში და ჩვენი სტუმრები არიან თაკო ჩარკვიანი, არჩილ გამზარდია და გიორგი ახვლედიანი. Ჩვენ ვისაუბრებთ ისე პოლიტიკაზე და წინა საარჩევნოთ არის მოლოდინი, რომ შესაძლებელია სიებში ნაკლებად მოხდნენ სპორტსმენები, იგივე ხელოვანები, მსახიობები და ასე შემდეგ. Და ეს იქნება ჩვენი საუბრის ძირითადი თემა. Tumca vidre am patoze gada vidodet, shegahse nept, ahtat aseti megvine, lui eșe naueri, romulma catas ruasor muzda cametel, sakutar zmișul, s-o desat man gada cuita, saprangetis parlamentii șesla, concretul lui sit, obi micera, da mida mamonaridic agigit hot. Am zis de dat goma stromapi, repcea ehe de sakutar tauși, gada ce arbebit homara paseps, șens, siketis admin, mistra pepeps. Shekstestuara zala, agar e cutno de sakutar taus, gakstuara sakmari sigana tleba, da ce uagone bazneoba, morali, da ase șemtek. Sakmaut sa interesot erilia, da picrop ce ni realobistui, sakmaut sa gulismoț. Meminda pirvelik itua ase david o, tușei leba, zogada traizi taus, helovaneps, da sportsmeneps, politica și patun Gheorghit, cu engan david o tușei leba. Mie s-a luat măcură bels, că te lecu ce întâlnit, mă studia și, da, ghilot sau, a cadat se mas arse. Race, heba, politica și, da, da, mi-a nebit zirit, a dat, media nimisa tuiz, rom, mat, ca cultivat, sox ambiția, uște, bă, zox logicuri, zox storie ambiția, zox cadat ce ar bebuli, și rad, rom, s-a cutari, și s-a zreblu bebit, și s-a zleben, am cuernist, ukethe sobis gansa zbras. Picroben rom, zala upleba, romelic ucau și de bahelis uplebas, am zala uplebis, mishel și concentrire bișim trebașe, is, da le-am beru si ketes moutas, cu eganas. Este cartul real, bă, ce se mi-aș gândi? Cartul e maximalist de bivar, ca ertu, da, me armeguleba, sa cartul e și cartul e, romelic artului des rom, mas șeuzlia, cu eganis, martva, mas șeulia, cu eganis, Oștru e și Zakartvelos și Adamianep se scant da aut. Veus. Asta e albat cu acolo nepsiț. Da, cu ala midis politica și mitom, rom, i care zda la upleba, da zda la upleba, kide, și nisa cu tare idee bis realizații, sa șoale bis, nu și el bait cu asta, elta derti realuri berchetie. Adun ar ce, cu ența se pic, rog. Oricel din Heda, mi-am mers. Pozitiv da, negativ da, oricât. Pozitiv ar fi mai și rom, Adamian ne-bi, vitar de bia, n-a avut rol tatălui să interese bia, mai tot cu un gahtit el să amcani. Ragat să hanime cu hahtit el să amcani. Anul ragat să rol să-i tului, ragat să hahtit ca interese. Irul Rixi a avut rol, dar nu meri mis nuanțe ca o sfat has. Anul Isra Adamian ne-bi, schorob, ragat să cmești armate ba sahat seven, an, iriki tu era sahat seven, Adamian gol sa zi, ba și stilul sa hahtit rolul. Mă rog, ragat să tvit realizația mă ahtit, nu s-a mai studiat pe iararis. Maciori și etele pe scos politicuri, procese, sacartul și dansa cu trei, timp de urmă, practic, de uri rame, ce mi-a stat de curt goma roba și ea, da, și era, tata mi-a nebis, sa cu tarți, arma de vas, politicul, proces și prohe, da, ven. Și el iba, mi-a zis, mi-a zis, dar scos gatul, mai este mi-a zis, plebis, admi interes, și el iba, cu prohe, gatul, el ragața garantie bismi reba sa ma lua. Anu pro egoisturi momente bigoniat cu erogurt. Are sular, are egoisturi. Da, de bine. Tu s-a cutat ai tavis zie. Bună bine. Mercante iluri s-a cutat ai tavis realizat. S-a cutat ai tavis zie, ba i hos ara mercante iluri. Imi s-a tuis roșie, rat și elba meti ca igor agat. Tu s-a ceva meti șecnat cu atcu e ganaște așa. Negativ urim hare. Are si scoare romelis trusat, sa domenit stilops rom. Mihos, magalitat, business, harda, ce era zala upleba, gamagun, se arăta naționalul obrig, baton, Gheorghe sau obrigda. Am asat, ce înseamnă că naștica însă cu trebuli, tauise, adgili, gaci, și în tuia și eleba, uproies, naționalit, mocmen de obdes, Adamian Nebze. Ai tovat să-ți stilo ben, rom, ert, sakit, și armate bulebi, kadavidnen, im sakit, și sadat, magalitat, business, și tu ești ragat, sa sakmi, tu ești armate, și tu ești hirat, politicul proces, tanam naționalul obas, hedaven, erti, esaris, tanam de bobrivi, sulam, eu rotcot, sa parlamentul sakmanul bași, Rodisat stilobe rom, ragața, contact ebit, uzrune con sakutari interese. Tak, od kuen tangad moval, ca on tako, itho, tu și eleba, tkuen rogor picrop, cek mne stuara, cuen strialo bași, sportsmen eb mahelova nebda, ma concret uli pozitiv uri zurebi politicași. Cneli sa tkmelia, i ci tratom. Hak, uceb gamah sunt, mi-e musicos, eu ar profesiv, da. Rastrapovici, rodisat, ceaerto, ertel, tavi scorbași, da. Celo, Miaguda, Tetsahši, Esi Šemtchova i Orodesac, autoritarism stau pirispirta Rusetši, Pučis Dros. Torem Rodsacis, Amerikas Šertebu štatebši, Tavisupal Sirceši Iho, Arts Kauhedaus, Aras Dros, Čelos Garda, Araprisken.
Anu mă mgonia rom gaciruebis ambavia ek, roca adame sheleba sorvili gauchindes imisi da khshirat khelovani adamianebi meticili. Roca chen kveqanas uchirs khshirat khelovani adamianebi ragatsa kultrpelobit gamoirchevian mevpikrob meticili, magram akvem dzime unda gavaketo. Chven amis magalitebi ar gvaqs khshirat. Ხშირად პირიქით გვაქვს და რატომ გეტყვით? Მე მაგალითად ვერჯერ გადამიხედავს და რაღაცა ცოტა კონფორმიზმს ხო არ მიეჩვია მეთქი რაღაცა ნაწილი საზოგადოების. რა თვალსაზრისით? იცით, აი არის ხოლმე, იცით, მინახავს მე გემბანიდან მაგალითად გაქცეული ადამიანები. Მე არასდროს საყვედურობ ხოლმე დავღნიშნავ. Ეს არ ვიცი შიშით არის, ეს არ ვიცი მატერიალურისკენ სტრაფვის გამო არის. Ვერ გეტყვით, არც განვიკითხავ, არ გეგონოთ. Უბრალოდ არის ამის პრეცედენტები. ვიღაცას გონია რომ აი მოსასვლელია. Შეიძლება შენ ვიღაცა მოდის სათავეში და ემხრობი იმას, მაგრამ ნუ ორი კვირით ადრე მაინც ხომ უნდა ემხრობოდე, ხომ არ შეიძლება რომ წინა დღეს სხვაგან იყო და მეორე დილით სადღაც ამოყო თავი. Ეს არა ნორმალურობა. Შემიძლია როგორ არის? Წარმატებული მაგალითები. Როგორ არის? Შემიძლია. Მე არ მოყარს ხოლმე ჟურნალისტიკაში ვარ 25 წელიწადია და ყოველთვის ვამაგრებ ფაქტებით. იმიტომ რომ ზღაპრებით დაიღალ საზოგადოება. Აი მაგალითად. უახლესი ისტორია ავიღოთ. ბოლო 25 წელია. ეს რაღაცა ჯადოსნური წრე მგონია უკვე. დავდივართ რაღაცა კორუფციულ ჯადოსნურ წრეზე. Და დაყავს საზოგადოება. ხშირ შემთხვევაში ერთი და იგივე სახეები არიან სადღაც მიწეპებულები. კონკრეტიკა შეგვიძლია. კონკრეტიკა შემიძლია. Მაგალითად, იყო შევარდნაძის პერიოდი. Მე ძალიან კარგად მახსოვს ეს პერიოდი. Არა მარტო, საერთოდ ეს 25 წელი როგორც რიგითმა ქართველმა ძალიან ტკივნეულად გადავიტანე. გამსახურდია ეს პერიოდიდან დაწყებული ნერე შევარდნაძის. Მე მახსოვს, აი წინა დღეს მაგალითად. Ადამიანები რომლებიც ლამის ტემპერატურათ უზომავდნენ იმ კაც ვის ყოფილ ასაკოვან პრეზიდენტებს აუბრობ მეორე დღეს უცებ აღმოჩნდნენ ჟვანია დემოკრატებთან განა არ შეიძლება რომ შენ პოზიცია გქონდეს იმიტომ რომ იმდროს ისეთი პერიოდი იყო ჩაბნელებული უბედურება რომ შენ შეიძლება ოპოზიციაში იყო მაგრამ კიდევ ამბობ ორი კვირით ადრე მაინც უნდა იყო ხო ხვდებით რა? თუმცა კონკრეტიკას ერიდებით. არ ვერიდები, მივალ ახლა კონკრეტიკამდე. დღეს მგონია, რომ გარკვეული ადამიანები ახლა აი ამ წამს დღევანდელი ხელისუფლების შუშის სასახლესთან არიან აკუმულირებულები. მე ესე თამამად იმიტომ საუბრობ, ჩემს სიცოცხლეში არც არაზოს ყოფილვარ პოლიტიკაში და არც არაზოს ვაპირებ ყოფნას. ასე რომ ამიტომ წინასწარ ვაცხადებ ამ ყველაფერს. მე პარტიულ პოლიტიკას. Არა, რა თქმა უნდა, პარტიულ პოლიტიკას. ეს ჩემთვის მე არ წარმომიდგენია არასოდეს ეს გამორჩული ამბავია. ამიტომ ვარ ასე თამამად. მე რას ვამბობ, იცით? რჩევა დღეს საუკეთესო ამბავი მგონია. დღეს რჩევის გარეშე ეს დათური სამსახურია. მე ვერ ვხედავ მაგალითად ივანიშვილის გვერდით ადამიანებს, რომლებიც ელემენტარულ რჩევას მაინც აძლევენ. ამას წინათ ორი დღის წინ მე ვნახე Facebook-ში, ასე თქვენ ნახეთ თუ არა, მე დავასახელებ ქალბატონს, არ მერიდება ილია ხარო ეუბნებოდა. Ადამიანებს საკუთარი ქველმოქმედება აქვს, საკუთარი მანონა კობახიძე, კი ბატონო, საკუთარი ქველმოქმედება, საკუთარი ღირსება აქვს. ბატონ ბიზნეს აქვს იმხელა ინვესტიცია განხორციელებული ქვეყანაში, რომ მას საკუთარი სახელი და გვარდ მიმართო, არ არის ეს ილია საჭირო აკაკი და ეს რა ქვია, ნიკოლოზ ბარათაშვილი. აი მგონია რომ ამას თუ მოუცილდებით ცოტა ხნით. ესე ვფიქრობ. ან ამაში რა იყო ცუდი თქვენი აზრით, რა შეფასებას მიცით? არ არის ეს ნორმალური. მაინდა აღმაშენებელი უძახო პერიოდულად ვიღაცას, მესია უწოდო ვიღაც. ჩვენ ხო გავიარეთ ეს აღმაშენებლობა და მესიობა? ხო გაიზარდა საზოგადოება 30 წელია გავიდა. კარგი, გიორგი, თქვენთან მინდა გადმოვიდე კითხვით. ცოტა ხნის წინ ჩვენთან იყო სოფლიო საოპერო ბანი, რომელიც წავიდა პოლიტიკაში. მე მინდა ყველა სტუმარს ვკითხო ეს შეფასება, რამდენად აქვს თქვენი ხედვით შანსები მას პოლიტიკაში და როგორ ანალიზ გაუკეთებთ პოლიტიკურ და რატო შეიძლება წასულიყო ის პოლიტიკაში. თქვენ რაც ისაუბრეთ, ის იყო მთავარი მოტივი თქვენი აზრით. ისეთ როგორ არის ხა, როდესაც ადამიანები წარმატებულნი თავიანთ გარკვეულ პროფესიაში,
მიდიან ხოლმე პოლიტიკაში, მუდმივად, რა თქმა უნდა, საზოგადოებას უჩნდება ხოლმე. კითხვა რომ რატო არა ისევ იმ პროფესიაში, სადაც ესეთი წარმატებული იყავი. Რა თქმა უნდა, ყველას ახლა გარკვეულწილად თავისი პასუხი აქვს. მეც ახლა ამ შემთხვევაში 8 წლის წინ ასეთ რეალობაში აღმოჩნდი, მე 20 წლის განმავლობაში ჟურნალისტიკას ჟურნალისტი ვიყავი, ჟურნალისტი ძალიან აქტიურ ჟურნალისტიკაში ვიყავი ჩართული, მაგრამ დადგა ისეთი რეალობა, როდესაც მე ამ საქმის განხორციელების არანაირი არეალი აღარ დამჩა. Da, მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ წავსულიყავი პოლიტიკაში, ჩემს მეგობრებთან ერთად და ამ შემთხვევაში, მაგრამ მე ვთვლი, რომ მე არ ვიყავი არასოდეს შორს იმ სფეროსგან, რასაც პოლიტიკა ქვია. 18 წლის რო გავხდი, 94 წლიდან მოყოლებული, მე ვიყავი ჩართული პოლიტიკურ ჟურნალისტიკაში. ხოდა შესაბამისად, ყველა ადამიანს, ვინც ასეთ ნაბიჯს გადადგამს, მას აქვს თავისი ახსნა ამ მიმართულებით. Უბრალოდ რამდენად იქნება წარმატებული ეს ნაბიჯი ამას, რაღაც გარკვეული პერიოდი და დრო გამოაჩენს და ისევ საზოგადოებას შეაფასებს ამბავს. Უბრალოდ ერთი რამ უნდა იცოდეს ყველამ და პირადად მე ჩემ თავზეც განვიცადე და ძალიან ბევრიც ვიფიქრე ამ თემაზე, რომ ყველანაირ ყველაფერს აქვს ზოგადად ცხოვრებაში ფასი და პოლიტიკასაც აქვს თავისი ფასი. Politicașii, adamiani, rodesat, armate buli adamiani, tavis profesii, dan, midis, da, midis politicașii, peus ar armoud genia, ra sirtule, ptan, șe ja heba. Anut că fi croptrop, a ta burcio la zem, ai rugura, ai rugura, jurnalisti, helovani, sahiobi, s-a zugat de obicei, od hmoci procent iske etilgan, oba sim sahureb, des da siquarus. Im to roi profesie, bi, da le hel suc, opsim, asa ro, da le didi ma audem. Magram politicașii ar gada izbăvi. Magram politicașii, rodesat, midis, adamiani. Man unda icodes rom, man ძალიან დიდი ფასი უნდა გადაიხადოს, იმიტომ რომ 80% საზოგადოებისა აღარ იქნება მისი პოლიტიკის მოყვარული, იმიტომ რომ იმ პოლიტიკ ატა ბურჭულაძეზე ასე, იმიტომ რომ არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საზოგადოებაში არიან მემარჯვენეები, მემარცხენეები, ცენტრისტები, რადიკალები, ლიბერალები, კონსერვატორები და ასე შემდეგ. ყველას გემოვნებას ვერ დააკმაყოფილებ პოლიტიკაში. ეხლა, როდესაც წარმატებული ჟურნალისტი ხარ, წარმატებული მომღერალი, ყველა ამ მიმართულების ადამიანს ის შემოქმედება მოწონს, მაგრამ როდესაც უკვე პოლიტიკაში ირჩევ შენს ასე ვთქვათ ნაბიჯების გადადგმის რეალობას, აღმოჩნდება რომ ამ 80-დან შეიძლება მეათეცაც არ მოწონდე, ან სულ ცოტა მეც. Da, și să vă mulțumesc, dar cu alamul de aici, de sunt care ne-a dat să cuit mai înscoat. Ara, pa, da, pentru că de șezlep, să aibă țarma te bulis mihțevas, es gamuște bazalian male. Hoștul și gergeru bit meirat, mă uis mine, am gats hade bi bidan gamom din el. Upromete kit cuis nici nebi gaci te da, nici cuis nici nebzet. Ara, mai am azi ha, ce ha politicuri debate cu arabă, cam și tu ești rom, tema zalian din tot autor, am tema zalian pe politicuri. Debate bi guac, sugar, da, și șezlep, am azi cu politicuri teme și mezam beuri misa ubrei, mă să da, ca și bidru, mă gândesc, beuri kit cuis nici ani. Როდესაც ბატონი პაატა გამოჩნდა პირველად პოლიტიკურ არეალზე, მან განაცხადა რომ მოდის პოლიტიკაში და განაცხადა ის რომ იცით რა, მხოლოდ და მხოლოდ დღეს აღმოჩნდა ის რეალობა რომ მან დაინახა რომ 7 ძილის საშუალება აღარ აქვს მას და 7 და წნარად ვერ დაიძინებს და მე ბუნებრივად გამიჩნდა კითხვა და ამ კითხვაზე მე არა მან უნდა გასცეს პასუხი 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ 8 ნოემბერს თავისუფლად გაიგვიძა მან თამამად 27 მაისს 2011 წლის გაიგვიძა ისე რომ მაგრამ ჩვენ ასეთ პასუხა რომ მე ჩემი ქველმოქმედებით პასუხობდი არა მე არც 2007 წლის პერიოდში არც 2007 წლის პერიოდში არც 2011 წლის 26 მაისის პერიოდში მე არ მომისმენია შეფასება და ძალიან კაფიო ის შეფასება რომელიც ქვეყანაში ჭირდებოდა ისეთი ცნობილი ადამიანის გარგოს პაატა ბურჭულაძე. ბატონო, არჩილ თქვენთან გადმოვაკითხვი თუ შეიძლება აქვს თუ არა შანსი პაატა ბურჭულაძეს 2016 წლის არჩევნებში თქვენი აზრით? Ha, teoretic șansi nebismere actor să aibă să politicul bazarul să chance. Concretulat ro visaobrot ro mai șepasebebi ga. Imsatis ro misi șansebi șepasot. Pirlegshi una miuet mis poziționerebas, kho? Ai rogor axtens is tavis tavis chvenebas potentsiori amomchevlis adem. A me piradad da sakmo dadebitat chevxti da khalkhi romelis mas tavidan rogorski gadaqvetileba miigo da agresivul negativit gamokhatav da azrevs me pirikit veqavi maksimalurat khardamcheri. Pozițiile გამოხატავდი, საზოგადოებაში გადაცემებში, ინტერვიუებში და ასე შემდეგ. Იმიტომ რომ მე ზოგადად მიესალმები ახალ სახეების გამოჩენას. Ძალიან დადებითი ინტერესი მაქვს. Მეორე კიდევ წეგან ერთი ფაქტორი დამოუჭდა და აი ამ ფაქტორს ვცდილობდი გამერთიანებინა ბურჟუაზიის შემთხვევაში, რომ შეიძლება ადამიანი საქართველოს დღეს პოლიტიკაში მოვიდეს პროტესტის ნიშნად. Რა მხრივ იცით? Რომ აი ჩემ სტუდენტებს მეცეან ხოლმე რომ აი რა გვინდა პოლიტიკაში, რა გვინდა ჟურნალისტიკაში, იმიტომ რომ ნიმუშები რაც მათ ქონდა პოლიტიკოსების ჟურნალისტების მათთვის იყო ანტინიმუშები და ჩვენ პირიქით იმისკენ ქონდა პროპაგანდა რომ მათ ისინი უნდა მოვიდნენ, ღირსეულები უნდა წამოვიდნენ და რატომაც არა.
Amitom, როდესაც ადამიანი, რომელსაც მაღალი ავტორიტეტი აქვს საზოგადოებაში, რომელსაც მინიმუმ ცუდი არაფერი გვახსოვს, ხომ? ცდილობს გამოვიდეს საზოგადოებრივ ასპარეზზე აქტიურად და მითმე პირდაპირ პოლიტიკურ პროცესებში ჩაება. Ამაში ცუდი არაფერი არის. Გუნდი, რომელსაც ის ირჩევს, საკმაოდ საინტერესო გუნდია, საკმაოდ საინტერესო ადამიანები არიან, მაგრამ აი აქ არის უბრალოდ მომენტი, როგორ ებმება ის აი ამ პროცესში, ბაზარზე რითი შემოდის. Როდესაც აი მე გიორგის დავეთანხმები, რომ გამოდიხარ აქტიური აგრესიით, რაღაცა ერთი მიმართულებით, სამხრევი ხდები, თავისთავად ჩდები მხოლოდ იმ ბაზარზე, ვინც ამ რიტორიკას ითვალისწინებს. ნებისმიერი სხვა უკვე ხდება არა თუ შენი ამომრჩეველი, არამედ პირიქით მოწინააღმდეგე და შენს წინააღმდეგ განაწყობს უკვე პოტენციურ ამომრჩევლებს. Მე მიმაჩნია, რომ დღეს პატა ბურჭულაძე არასწორად პოზიციონირებს. Არ არის გულწრფელი, არ არის მართალი. კონკრეტული რო თქვა და მე თაკოსთან გადავა. კი ბატონო, მისი მესიჯები თავიდან ბოლომდე არის აგებული დღევანდელი ხელისუფლების მიმართ არაშენიშვნისა და კრიტიკის კუთხით, არამედ აქტიური აგრესიის. ოღონდ ის ძალიან ღირსეულად და აკადემიურად აკეთებს. ეს ფორმა აქვს, მაგრამ აქტიური აგრესიის რეჟიმშია. მაშინ, როდესაც მთლიანად თვალს ხუჭავს ან ძალიან ზოგად მიდგომით გამოისახება ძველ ხელისუფლებასთან მართებაში. რაიქა ჩვენ ბევრი ნიმუშები არ გვაქვს, მაინც ამაში ახდეს ნებისმიერი პოლიტიკოსი ლავირებს, რაღაცას ადარება, იმიტომ შეიძლება უფრო მეტ ყურადღებას აქცევდეს. კი ბატონო, ახლა რა არის საჭირო ახალი აქტიორისათვის? ახალ აქტიორს პოლიტიკოს აუცილებლად სჭირდება უნიკალობა, ახალი პოლიტიკური პლატფორმა. როდესაც მოდიან პოლიტიკოსები და ან ნეოოცნებისტები ხდებიან, ან ნეონაციონალები პირობითად დავარქვათ მეტაფორულად, რომ თქვათ, ისინი ახალ პლატფორმას ვერ ქმნიან. პატა ბურჭულაძე ახალი აქტიორია, მან უნდა შექმნა ზუსტად ის პლატფორმა, რაც სიტყვაზე თქვათ გიორგი ვერ მოახდინა, ხო, როგორც პოლიტიკოსმა. მან უნდა მიიზიდოს ის, რასაც სხვები ვერ ახდენენ. რატომ ხდება ასოციაციები თავისუფალ დემოკრატებთან, ნაციონალურ მოძრაობასთან? იმიტომ რომ მისი მესიჯები სიტყვა სიტყვაში ჯდება და სადაც ის სიტყვა სიტყვაში ჯდება, მათ ამომრჩევლებს უჯდება წილში პირობითად, რომ ვქოთ მარკეტინგული თვალსაზრისით შეხედოთ, გაყიდვების ერთსა და იმავე პროდუქტს თავაზობენ ისინი. ამიტომაც მე მიმაჩნია, რომ პატა ბურჭულაძეზე დრო დადებითად არ მოქმედებს. პირიქით, რაც მეტი დრო გადის, მისი პერსპექტივა და შანსები მით უფრო ცირდება. თაკო, მე მინდა კონკრეტული გვარები გითხრათ, ვინც არიან ახლა პარლამენტში, მაგალითად იგივე სოსო ჯაჭვლიანი, ზურაზვიადაური, გოგი ქავთარაძე, ნუკრი ქანთარია, გია ჯაფარიძე, ელდარ კურტანიძე და ასე შემდეგ. ვინ დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად და რა კონკრეტული დაუშვათ იმ მანდატით, რომელიც თქვენ მიეცით? და ყველა სტუმართა მინდა აპირდეთ გადაზრდა. ხო, ცალ-ცალკე ესე ყველას მოვეფერებ და მივესალმები. ახლა პარლამენტში გულისხმობთ ამას. ხო, აი პარლამენტში მხოლოდ ოდიოზურობით თუ დაგვამახსოვრებდნენ და რაღაც უცნაური გამონათქვამებით. ამ ადამიანებიდან კონფლიქტ რომ ატამიღირებული ბატონი გოგი ქავთარაძე ნამდვილად გამოვყოფთი გულწრფელად, იმიტომ რაღაცა თავის სიმშვიდე ახლავს ამ ადამიანს. დანარჩენებს ვერავის ვერ გამოვყოფთი. მოვისურვებდი, რომ არც ერთი მათგანი პარლამენტში აღარ მენახა. კარგი. ეს ჩემი განცხადება. ეხლა ალბათ პატაზე უნდა ვთქვა, ხო? ბატონო? პატაზე უნდა რაღაც ვთქვა, ხო? კი, შეგიძლია, კი. მე ასე არ ვფიქრობ, არ ვეთანხმები ამ შემთხვევაში, განსხვავებული აზრი მაქვს. მე ვიყავი ყრილობაზე სტუმრის სტატუსით, ხოლოდ იმიტომ, რომ მე არა ვარ არც მათი პარტიის წევრი და აბსოლუტურად. უბრალოდ ვფიქრობ, მეც მიფიქრია, რომ აი თქვა რატომ მოინდომა, ხო? ჯერ ერთი მე მგონია, რომ არის დრო ქვების როლის და ქვების დაგროვების. ყველა ადამიანს აქვს თავის დრო, აქედან დავიწყოთ. მე ვფიქრობ, რომ დიდი შანსია, რომ მას ამის არ საშუალება ჰქონდა დროში, მართლა დრო ხო არ იგულისხმება, იგულისხმება ის პერიოდი, როცა შენ შეგიძლია რომ რაღაც გააკეთო. მე ესე მგონია, რომ შეიძლება მას არ ჰქონდა იმის გაკეთების საშუალება, რაც ახლა აქვს. პარტიაში შემოსვლა ნებისმიერ ქვეყანაშიც კი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. 8 ნოემბერს რომ სადმე, სადაც ის გასტროლებს იმყოფებოდა, რამე განცხადება გაეკეთებინა. იცით რა, ძალიან დაიხმარებოდა ქართულ საზოგადოებას. არჩილ მე დავასრულებ, ხო თუ შეიძლება დავასრულებ. იცით რა? ეს არეთანხმებით არჩენმანაც თქვა. აი მე გეტყვით, არ ვთქვი უბრალოდ. დღეს ქართულ პოლიტიკაში აი ძალიან ახლო ლიდერები რო ჩამოვთვალოთ. აი ეხლა, ამიტომ იქ დემოკრატებზეც მინდა გითხრათ. მესიჯები ემთხვევაო არჩილმა თქვა წეღან. მე ასე არ ვთვლი, რატომ გეტყვით? Ну 9 წელი, ну არ ვიცი მე, მეტი რამ ეკნა. Ну მუხ ჩაუხრელად ვიყავი ოპოზიციაში. კინაღამ გავიგუდე 7 ნოემბერს ცოცხალი წლის გადარჩი. ირინა გირგულიანის პირველივე ზარზე 30 ქალი ვიდექით სანდრო გირგულიანის ამ ბავის დროს, ხო? ჩემი მესიჯი ერთადერთი რაც ემთხვეოდა
am avat sahsenebeli, pardon, partiis, mesiți, ce zic, sagareo cursi. Romelic me, ce mi, când mă sahadi, dar nu roțați, mătca, nețhate, se euroatlanticuri, sivce, am mesiji zgarda, tauspal democratic, mi-a arătat, era mesiji, am tchovat, am mesiji, havela si visat, ta sa uleti guinda, am tchovat. Etapa vituara, arčil sa, ai pata burčul, adzi se pa seba sta. Ara, arve tchovat, ai ratom, arve tchovat, tkui, arismetki dro, vigața, roța este didihelovania, did scenazia, me pata minahaus, utchoveci, ce mi toalit minahaus, rasak mega uketebia, roța kabalie, ce am oanilih, au dat ra informație pe miuția, zustatim, ozdeux mai standard. Deci, ce am făcut în Hteboda? Me, misi partii este Euriarava, me, Vartavi, Supal, Democrat, Abis, Momhria, Miton, Veram, Verdam, Amep, Stil, Seha, Hohtevit, Zelia, Nucina, Ursit, Magrame, Obiectura, Talbat, Arcma, Patie, Da, Pirom, Nulat, Twitom, Patem, Trome, Ikvihavi, Roca, Es Hteboda. I samas, Tavi, Stil, Ceși, Talian, Magal, Doneze, Agetevda. Racheheba, politicas, mi-am conierut, Titi, Harmia, Is politicași. Socialuri, mdgomareuba, rad sakartveloshi ceirs, tsalian tsimen mdgomareuba, archil, nu meti ukiduroseba, veraptver gamosorda. Aracheulebrivat mdidari adamiani movida. Garkveuli adamianebis mdgomareuba sheileba gamosorda, aracheulebri jandatsva mimushava, magram ukiduresi gaqiroba gzeldeba. Pata tavisi mkhriv dit politikur tamashi iqo chartuli da zalian dit sakmets aketebda socialuri. Tkvi migachniat ro is ვიძინა ივანიშვილს ჩაანაცვლებს მაგალითად ამიტომს. Არა, იცი რა, ეს ხა მე ერთ საინტერესო რაცას გეტყვი. Არა, გუთფელი მინდა ვიყო, ვინაიდან ძალიან მოკლე დროა და პოლიტიკას გიორგის ვეთანხმები რაღაცა დრო სჭირდება რაღაცის აკრეფვისთვის, მაგრამ წეღამ თქვი ყრილობა აღარ დამასრულებინეთ. სტუმრად ვიყავი ყრილობაზე თქო. გავოცდი. Mi ar trebui să umbrebi sectorul. Iți tra, iko, meu picrob, keda, ce am o soli, vigat, iți tra, halhi, iko, romans, mă tu ebuli, am o ce da, mei halhi, nahe, iți trodis, roca cartul, iot ne bistros, ce vin tav diodit, ozurgeci, aciarași, ori adamiani, medsfer, da, vasa heleb, ori adamiani, ce am o soli, iko, uit, hrăsă, ce vin araperi, arga, uiketes. Argi. Mereu ხავთ თქვა რომ რაღაცა ღირებული კი არა ელემენტარული შექმნა მეთქი არავინ არ დამიჯერებს იმიტომ რომ არავითარი პროდუქტი ამ ადამიანების მხრიდან მიუხედავად იმისა რომ ისინი საპარლამენტო უმრავლესობის სახეები არიან და სამწუხაროა რომ საპარლამენტო უმრავლესობის სახეები არიან მე მართლა ვისურვებდი ბევრ მათგანს იმ საქმეში რასაც ისინი გაცილებით უკეთესად დაკეთებდნენ მაგრამ ოღონდ მათ აი პოლიტიკაში პარლამენტში მოსვლისთანავე შეეტყოთ რომ არანაირი თეორიული გამოცდილებაც კი იმ საქმის კეთების რომელსაც შეეჭიდნენ 2012 წელს არ ქონდათ იცით მე ისეთი მე მქონდა რამდენიმე საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში შეტანილი ამ ბოლო წლების განმავლობაში და მომიწია რაღაც გარკვეული საკითხებზე მსჯელობა ამ ადამიანებთან უშუალოდ კომიტეტში ხა ის არ ყოფილა სატელევიზიო ეთერის საკითხები, სადაც ნუ ისეთი არაადეკვატური დილეტანტიზმის ქარცეცხლი დავინახე მე იქ, აი კონკრეტულად ბევრი იმ ადამიანისგან ვითქვენ ჩამოთვალეთ და კიდევ რამდენიმესგან, რომ მე მივხვდი რომ ქართული პარლამენტარიზმი დღეს არის სრულ კატასტროფაში, იმიტომ რომ მართველი ელიტა უმეტესწილად კონკრეტული ფაქტი შეგიძლიათ მარტივ მაგალითს გეტყვით მაგალითად შევიტანე საკანონმდებლო ინიციატივა საარსებო მინიმუმის გადაანგარიშებასთან დაკავშირებით და პირველი ისეთ რა მითხრეს კაცო პარლამენტში რომ იყავი მაშინ რატო არ გაიტანე ეგ საკითხი და მე ვთქვი 6 კაცი ვიყავით პარლამენტში 120 წინააღმდეგ ვერ გავიტანდით მეთქი მე რო 6 კაცი იყავით პარლამენტში ხო იყავით მერე საუბარი იყო იმაზე ეს ყოველთვის ვინ გითხრათ ერთ-ერთი ადამიანმა რომელიც ეს ერთ-ერთია საინტერესო ხო დღეს საფინანსო საბჭოს კომიტეტის თავმჯდომარე გახლავთ ის ხო მეტია ხო და ეს ძალიან ისეთი ის როგონია თავისთავად საყოველთაოდ
agața upopularul este adamian, care este subnis gândam că de albă. Nu cred că ar fi. Mi-e bine, jandat sus comitetul este certi magal cine este liderul gurii, s-ar fi trecut razbudzane, pe toată noi biologie, calebio, dieta zero, are în atas sexual scrie localuri, zeme țari, remedi, rizgam loși, rogor și elba, mi-i scanon și ce ați erau. Mi-e bine, arare, să ce. Nu știu. Magram, rodesat mi-uhti rom, kadat scoti lebis mi-rebisas, comitet, ma este mi inițiativa. Ara, tam ždomare, isare se rebotemeș. Chagdo, este mi inițiativa, imizgamo rom, ata se ksaski vocaloria zemete, chacele arce, ile bacanuș, mi-uhti rom, catastrofistine și a parlamentului. Realul adult cu a drevandeli parlamentului, are zalian, ai da maxore, stau, sa zuga doi baz, pirul rixi, isare diletantismi. Meore istorom practiculat gadaçvetile bis miğebis unaro da mesame naționaluri mozdraobis saplavidan amomqvani da ase tvad gamtsotskhlebeli politikuri parlamenti. Ai ese ikneba es romelia mere moçovis parlamenti. Kargit, archi tkuneta minda gadmovide Irakli Kobakhidzem gaaketa svatashoris ganzkhadebebi rom naklebi khelovani da sportsmeni ikneba sarchevno siashi. Tunca mere იყო საუბარი სკანდალი მოყოდა იყო საუბარი რომ ბოდიშიცკი მოიხადა ამაზე და მერე ითხოვდა რომ წერილობითი ბოდიში ყოფილიყო ეს და ასე შემდეგ და თქვენ როგორ შეფასებას გაუკეთებდით აი ამ პოზიციას ირაკლი კობახიძის მე ისე რად გავაკეთე მაშინ ეს შეფასება საკმაოდ ფართოდ პროფესიული მიდგომით რაღაცაზე ორი თქმა არასწორი თუ ადამიანი ფლობს საკმარის კომპეტენციას არ აქვს მნიშვნელობა პარალელურად ის რა პროფესიის მატარებელი არის თუ ის ფლობს იმ კომპეტენციებს რაც ჭირდება თქვა პარლამენტის წევრს ან თანამდებობის პირს თქვა და აღმასრულებელ ხელისუფლებაში იმიტომ რომ ის წარსულში რაღაც სხვა პროფესიას ატარებდა თავისთავად ამის გამო არ უნდა იყოს შეგვიძლია თქვა დისკრიმინირებულიც კი ახლა თქვენ გვარები რომ ჩამოთვალეთ გიორგი ახლა გამახსენდა სავჩენკო რომელიც ერთ-ერთ გმირად არის დღეს ან ადამიან რომელიც ღიათებს და რუსეთის ხელისუფლების პრეზიდენტს ხო აი ამ სასამართლო პროცესში საუბრობს აქტიურად შესაძლო პრეზიდენტობაზე და მე პირადად ქონდა პოზიცია რომ მეომარი თანამდებობის პირი მეომარი არ უნდა იყოს ქვეყნის მართველი მეომრები აკეთებენ უზარმაზარ საქმეს მაგრამ ისინი თუ ამ კომპეტენციები არ გააჩნიათ ეს პრეზიდენტები პრემიერი პარლამენტის წევრები არ უნდა იყვნენ ეს ადამიანები, ვინც ჩვენ დავასახელეთ და რომლებიც ვეთახმებ გიორგის რომ რაღაც ახალ როლში უმეტესად დიქტატურამდე მიდიან ხოლმე. არა, მაგას არ გულისმობ. მხოლოდ სამხედროს. აი თქვენ დაასახელეთ გვარები. ეს ადამიანები იმ დროს როდესაც ბატონი პაატა მაგალითად იგივე თქვენი წინა სტუმარი ფოტოებს იღებდა ყოფილ პრეზიდენტთან, ეს ადამიანები იღებდნენ მოჯულობუნებს, იღებდნენ ქვეებს და ებრძოდნენ წინა ხელისუფლებას და ამას ვერავინ ვერ დაუკარგავს ამ ხალხს, ხომ? ა მაგრამ ეს მე კი არჩევნები ერქვა, მაგრამ თავისი არსით რევოლუციური იყო, როდესაც ძალიან დიდი 360 გრადუსით შემოხდა, ასე ვთქვათ, ამ ყველაფრის შეტრიალება. ამიტომ იმდენად მაღალი რანგის ცვლილება იყო, რომ აი მეომრები, იმიტომ ახსენე, მეტაფორულად მეომარი დავარქვათ ამათ. მეომრები, ვინც ებრძოდა იმ რეჟიმს, მეომრის რანგში ლამის, ის ხალხი მოვიდა ხელისუფლებაში. ამიტომ ისინი აღარ უნდა იყვნენ, მათ თავისი როლი შეასრულეს. Îmi doneze, radoneze ce e zbăbuta. Dacă te-ai văzut, s-a cartoluși. Atobit, asobit, atasi adamiani, hirseuli, zalian snobadi, zalian magal intelectualuri, da, zalian gamostili ebrzoda. Im sistema, s-o meriți față, s-a gamal bășii, cum agam, rat omgat, asor muzdaci, muhte, niseni, vinul zat, s-a e tot armă din arco, da, s-a șoris, actiu radic. Radic, da, ideea, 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 არც ერთ მათგანს არ უკადრია ის მაგალითად რაც იკადრა გიორგი კანდელაკ მეცაც სახელმწიფოს თავის სამშობლოს ინტერესების წინააღმდეგ იბრძვის ფართო მასშტაბით რაც შეუძლია მარტო ამიტომ
Gwaxo, ce când la acest gans, haide, bebi, sertașor sa zgode, vei smula parke, meile biraze, da, sactura, la parakomin, da, se șem, dek, mi-i contacte. Amitom, ce-mi tvis? Tundat smat, mi-i martu, ma copile, barat, sulia, regaluria, mi-i armi, da, eshalhi, Arcel mai gulis, mai istorie, sa scandal, la kidadi, da, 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 Nu, mă specializez pe cealaltă care bulie, sunt politicosebiarian. Ai, ucurebdi, ghirci, armat geneli, ho, vașadis partii, armat geneli. Ahalia, da, mine, mai scun, ahal gazde, bihunen. Rămâneți, nimeni nu l-a undat, am uiți, ho? Pata, nu? Ok, cușin, congon, prezentația. Eteșca, da. Pe gamuri, scau tarcil, ro, eseni, si aș ie mohnen, da, ușor, deci, da, mine. Nu-mi imagine, armat, tavi antifuncția și asrules. Rodi, satana dorul zemitor, magali tati ghevezu, ia dorul macurtain zemitor, zalien magali, mici dacă arke, și ați ieres parlamentarul, zemitor, eschalhit, camurceul la tocor, deci un schalhsta, ahla ghevezu, mici, tu ești arghebul, magram. Mi, ce mi zile, tocarom, mat, carcoul funcție, și asrules, și ai zile, mati, șelbara, mati, parlament, ce mă hotra, arico, idealul, gadați, voi dați, ori gadați, voi da, mat, ratkma unda, unda gardul, în schore, baik, să dați, isini, efecturi, bicnebe, este tunat, am șobul sapi, sa zgodobri, asparezi, pevri, mimartul le-a bisar să o smaciori, partiul i-a spărit și el le-a bisar să o smaciori, zugadat sa zugadu e brivit, mocala că e brivit poziție, nu bilia da mene bi ari, nici sinda, se șemdec. Magram, sa parlamentul sa kmeno ba esari, erti politicuri tribuna, tribuna, meure, esari, sa calon de blu sa kmeno ba. Adamiani unda e cos, an, politicuri nații, idealuri, orive nații și antitol magnești, ac mai mă atat gâs vărpo. Mă, ase da gisunt că itoastu și el, bai ta costan gad moldo, mă redcune ta narcil. David Kohuașul, iar e ahali sahe, cartul loțne bași, da mă gă, că ta politicuri gând schau de bebi, tumța, misiu e gundis lideriz gând, sac mă ud, seriozuli, politicuri, critica, pacti urad maximumi, da im sahura. Am și întoarce și gadi, sad gadi, se zhuari ro, dau și ad profesii sunt mehedit, dau și ad sportsmene, bi, helovane, bi, tu, jurist, bi, tu, vinu da mă uite, stau. Ro, ai, direct, gekit, hebit, David Kohuașul, zic, e tu, lopam. Uaze gadi, gza. Ovel twist, ovel gang, gadi, gza, intelect, cedeci, uaze. E gan ce am o toalet, sportsmene, bi. Mește urat, copa sa roca, ne politicuri, cua, gidi, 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 Ilia iho. Anu, ჭკვიანი ადამიანი თუ არის, შეიძლება იყოს სპორტსმენი და შეიძლება იყოს მუსიკოსი. Ამაზე არ არის ხალხო ლაპარაკი ახლა ხო ხდებით. Ამიტომ ესე ვერ დავყოფდით. Რაც შეეხება გიორგი კანდელაკის კადრებას, აბსოლუტურად გასაგებია რაც თქვით, მაგრამ გააჩნია კიდე ვინ რას ეძახით კადრებას. Მაგის გარდა ჩემთვის, თაკო ჩარკვიანისთვის მაგალითად, უფრო დიდი კადრება, ვიდრე ხურჩაში რო ბიჭს მოკლავენ და თოფაძე რო ხარ. Da, mecia ori, orive. Erti gansa cu treptromit cu isrom. Citra, am toneze, ca sa geber cartuelul meu, cales magram, am toneze, arari, am sac mis, aceva, saciro, ce-mi tu se seci, adreba. Odhit alia, ce-mi cu anas martave, ca nu. Argit, arcil, mocle trotcota. Meni macinero, unde au unen zanem trilebi. Mačeš David Kohuašvili, da mačeš sada meni vinc ahal sahebs armantkes parlament. Ce vorbim tot? Cartul i-a odsnemis, pridan, coveli ahal guars, kažgeri, pa mičeli bego, sam bolit sapčo šensi, ješi, sari, cvari, ponom glebi, isrolom glebis, tačku pebaš, jer mi da co ti si gaumi. Ano, vam še tkoši David Kohuašvili, cvari, obrolu, glebi. Ara, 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 David Kohuašvili, kera. Tagli javen, imitor, kavela mati kongo, bunem prima, martoli partii sirtule, esa, smaga sam o, Georgi, martoli partii sirtule, egaris, kavela opozicioneri, ერთიანდება კონკურენტების არიან ერთიანდება მართველი ძალის წინააღმდეგ ეს არის ოპოზიციური პროცესი
ამიტომაც უნდა იყვნენ ძალიან ფრთხილები. ამიტომ უნდა იფიქრონ 1000 გვარად. ამიტომ იყვნენ გამოდი ასე ვკითხოთ არჩილებში და აი დავით კოღუაშვილი შეიძლება იყოს უკეთესი კარგი ახალი სახე ქართული ოცნებისთვის ვიდრე ის სპორტსმენები ან ხელოვანები რომელიც ჩვენ ჩამოთვალეთ. პირველი როგორ ფიქრობ? Მისი პროფესიული წარსული ამის პერსპექტივებს გვაძლევს. მეორე, ამ წუთისათვის ის არ არის საპარლამენტო სიაში, ანუ არ არსებობს სესია ამ წუთში, გამოფენილი. ის არის პოლისაბჭოში. რაჭახა პოლისაბჭოს არჩევის წესებს. თუმცა ლიდერად არის განხილული და მან კი, მაგრამ რაჭახა პოლისაბჭოს წესებს, თუ კი პარტიისათვის ის ფასეულია, იმიტომ ეს იცით როგორი მომენტია. მე ნაკლებად მაღალოს ნებისმიერ პარტიის პოლისაბჭოში ვინ იქნება, იმიტომ ის არის მათი შიდა პროცესი. როგორც ნებისმიერ კომპანიაში მენეჯერებს დანიშნავენ, ეს ჩემი საქმე არა. თავარია მათი პროდუქტი, რასაც მივიღებთ და ნახოთ შემდგომ რამდენად გონიერი იქნება პოლიციაბჭო, რომელიც ახალციას დაგვიდებს. დაახლოებით 15 წამში, 30 წამში რო გვიპასხო გიორგი. თქვენ როგორც ჟურნალისტმა რა გააკეთეთ პარლამენტში? შეძელით თუ არა თქვენი პროფესიული თვალსაზრისით? არ შევაბო, არ თქვა რაფერი. ნუ თუ ჩაიტევით იმ დროში კიდე 15 წამში ჩავეტიო და 15 წამში. 30 წამში. ხო. რა შეიძლება კოღუაშვილს? კოღუაშვილი არჩილ არა მხოლოდ გარე სხვა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების მხრიდან აღმოჩნდა გარკვეული კრიტიკის გაცეცში, არამედ უპირველეს ყოვლისა თავის პოლიტიკური პარტიის ლიდერების და ხელმძღვანელების და არამხოლოდ ხელმძღვანელების. იმიტომ რომ კოღუაშვილი ძალიან არა თავის ადგილას აღმოჩნდა როგორც ეთყობა. როდესაც ახლა ქართულ ოცნებაში პოლიცაბჭოს ერთ-ერთი ლიდერი და იმავდროულად პერსპექტივაში და გაჟღერებული ხმებით მომავალი საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერობის კანდიდატი პატარა ნაციონალური მოძრაობის ფანკლუბის ჩამოყალიბებას დაიწყებს, ხო? ქართული ოცნების რიგებში ბუნებრივია რომ ის კოღუაშვილს ამ შემთხვევაში ბუნებრივია რომ ის პოლიტიკური ქორები რომლებიც საკმაოდ ბევრი არიან ქართულ ოცნებაში მას ნამდვილად არ მოექცეოდნენ სხვანაირად და ეს აბსოლუტურად ლოგიკური იყო. Уброт ამ შემთხვევაში პოლიტიკური შედეგი ამან გამოიღო ისო კოღუაშვილის ფანკლუბში რა იგულისხმება? არა, იმიტომ რომ მან დაიწყო ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის იმ ლიდერების ასე ვთქვათ პოზიტიურ ჭრილში განხილვა, რომლებიც საზოგადოებისათვის არიან ძალიან კონკრეტულ ხო, ციხეში რომლებიც არიან მაგას გადა იმერაბის კარგი ჟურნალისტურ გამოცდილებაზე რო ჩემ ჟურნალისტურ გამოცდილებას რაც შეეხება პარლამენტში მინდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი კონკრეტული ინიციატივის ავტორი გახდით სამწუხაროდ ამ ინიციატივებიდან ძალიან მცირე ნაწილი კონკრეტული რო თქვათ ხო შეუძლებელია რაღაცა კონკრეტული თქვა, იმიტომ რომ არც ერთი სერიოზული ინიციატივა ჩვენს მიერ დაყენებული პარლამენტში რეალიზებული არ ყოფილა, იმიტომ რომ ამას არ დაუშვებდა 120-ციანი უმრავლესობა. მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ უამრავი საკანონმდებლო ინიციატივა მქონდა, რითაც შემიძლია ვიამაყო ძალიან ბევრი და ერთ-ერთი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე განხორციელდება. იმიტომ პირველად სწორედ მე ვიყავი, რომელმაც 2012 წლის მაისში დააყენა საკონსტიტუციო ცვლილებები, რომ კონსტიტუციაში ჩაიწეროს ქალისა და მამაკაცის აუცილებელი განმარტება ქორწინებასთან დაკავშირებით. მაშინ რა თქმა უნდა მე მიწოდეს ჰომოფობი მთელმა ნაციონალურ მოძრაობამ ერთგესიათა ქორწინებების დაცვა გადაწყვიტა, მაგრამ იმედი მაქვს ახლა კარგი თუნდა დაამთავრო. ჯერ კიდევ 6 წლის წინ დაწყებული იდეა რეალიზებული იქნება. დიდი მადლობა თქვენ ყურებდით პარლამენტში. თქვენ უყურებდით 360 გრადუსს, ჩვენ გემშვიდობები თვალ 900-ამდე კარგად ვანდებოდით.